განვაგრძობთ გამოშვებას მთავარი პროკურორი შოთახიზანიშვილისა და კუდის დაკავებული მაღალჩინოსნების ბრალეულობის დეტალებზე საუბრობს. სერვერებზე შეღწევა და ინფორმაციის გამოქვეყნება ბიძინევანიშვილის დაცვის წევრის ბესიკ სურმავას გადაცება შემდეგ კი მისი სახელით სოციალურ ქსელებში სატელეფონო საუბრების გამოქვეყნება. პირდაპირ ეთერში ახლა თემის დეტალებით ჩემი კოლეგა ლანა ბერიძე ჩაგვერთვება. თორნიკე, მოგესალმებით. თამარმა პროკურორმა არჩილ კბილაშვილმა რამდენიმე წუთის წინ ჟურნალისტებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ცალკეულ მუშაკთა სავარაუდო ჩადენილი დანაშაულების შესახებ გააცნო ინფორმაცია. თავი პროკურორის განცხადებით ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ აღნიშნული სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ხელმძღვანელების დავალებით ხდებოდა კომპიუტერი ვირუსული პროგრამის შემუშავება, რომელიც გავრცელებული იქნა სხვადასხვა უწყებებში, კერძოდ კი რამდენიმე რელიგიურ ორგანიზაციაში, რომლებიც პროკურორმა არ დააკონკრეტა, ასევე ქართული ოცნების მთავარ ოფისში, ასევე ყოფილი თავდაცვის მინისტრის ირაკლი ოქრუაშვილის საცხოვრებელ პირად კომპიუტერში, საზღვარგარეთ, ასევე ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარის ნინო ბურჯანაძის კომპიუტერში, თუმცა რა ინფორმაციები იქნა იქიდან ამოღებული არჩილ კბილაშვილს არ დაუკონკრეტები. ასევე პროკურორის განცხადებით კონსტიტუციური უსაფრთხოების თანამშრომლები უკანონოდ ახორციელებდნენ მოსმენას და 2006 წელს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიულ-ტექნიკური დეპარტამენტის უსაფრთხოების უფროსის მოადგილის ბეკა კვარაცხელია დაუკავშირდა მაშინდელ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე შოთახიზანიშვილი, რომელმაც მოთხოვა, რომ კოალიცია ქართულ ოცნებაში განეხორციელებინა მას მოსმენები და არჩილ კბილაშვილის განცხადებით 27 სექტემბერს შოთახიზანიშვილმა დაურეკა ბექა კვარაცხელიას და უთხრა, რომ მან აღმოაჩინა საჭირო საუბრები და ბექა კვარაცხელიას YouTube-ზე უნდა აეტვირთა ეს საუბრები. საუბარია კერძოდ ბესარიონ სურმავაზე, ბიძინა ივანიშვილის დაცვის წევრზე, რომლის ფარული ჩანაწერებიც გამოქვეყნდა დაახლოებით ორი თვის წინ არჩევნებამდე რამდენიმე ხნით ადრე, სადაც კოალიცია ქართულ ოცნების წევრების პირადი საუბრები იყო ჩაწერილი. არჩილ კბილაშვილის განცხადებით ეს საუბრები ბესარიონ სურმავიდან იქნა მოპოვებული ზეწოლის შედეგად. მას წარუდგინეს მისი პირადი ვიდეო მასალა, რომლის გავრცელებაც ბესარიონ სურმავას არ სულდა და შესაბამისად მან ის იძულებული გახდა, რომ დათანხმებოდა შოთახიზანიშვილის მოთხოვნას. ამის შემდეგ შოთახიზანიშვილს უკვე აღნიშნულმა პირმა გადასცა ეს ფარული ჩანაწერები და პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიმდებარე ტერიტორიაზე, რის შემდეგაც შოთახიზანიშვილი მთავარი პროკურორის განცხადებით შევიდა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში. ასევე არჩილ კბილაშვილის განცხადებით ამ დროისთვის გრძელდება გამოძიება, რაც შეეხება მოხდება თუ არა სხვა თანამდებობის პირების და დაკითხვა ან მათზე გამოძიების დაწყება. პროკურორმა განაცხადა, რომ ამ ყველაფერს გამოძიება გამოავლეს. რაც შეეხება მის მიერ გაკეთებულ განცხადებას, ჩვენ შეგვიძლია ეხა ეს პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. შექმნილი პროგრამის მეშვეობით კუდის ხელმძღვანელობა ახორციელებდა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიისა და რელიგიური ორგანიზაციის წარმომადგენელთა კომპიუტერულ სისტემაში უნებართვო შეღწევას და არასანქცირებულ მოსმენას. 2012 წლის 26 სექტემბერს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიულ-ტექნიკური დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს ბექა კვარაცხელიას დაუკავშირდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე შოთახიზანიშვილი და დაავალა მოეძია სხვადასხვა სახის ფარული მასალები კოალიცია ქართული ოცნებიდან, რომელთა გამოქვეყნებაც გამოიწვევდა ხალხის უნდობლობას კოალიციის ლიდერთა მიმართ. ბექა კვარაცხელიამ შეარჩია ფარულად და არასანქცირებულად მოპოვებული რამოდენიმე პოლიტიკური პირის საუბარი, დააკოპირა ისინი შესაბამის დისკებზე და დისკი 2012 წლის 26 სექტემბერს საღამოს საათებში საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიმდებარე ტერიტორიაზე გადასცა შოთახიზანიშვილს, რის შემდეგაც შოთახიზანიშვილი შევიდა პრეზიდენტის სასახლეში. მეორე დილით 27 სექტემბერს შოთახიზანიშვილმა დაურეკა ბექა კვარაცხელიას და უთხრა, რომ მან ამოარჩია საჭირო საუბრები, რომელიც ბექა კვარაცხელიას უნდა განეთავსებინა YouTube-ის ვიდეო პორტალზე ისეთი სახით, თითქოს ეს ინფორმაცია გავრცელებული იყო ბიძინა ივანიშვილის დაცვის წევრის ბესარიონ სურმავას მიერ. კუდის თანამშრომლებმა მომხმარებლად დაარეგისტრირეს ბესარიონ სურმავა, რის შემდეგაც მოხდა შოთახიზანიშვილის მიერ წინასწარ შერჩეული მასალების ატვირთვა.
ფორმაციის დაკავებულ პირთა ჩვენებიდან როგორც არჩილ კულაშვილმა განაცხადა ირკოა რომ სხვა დანაშაულებებს კაც ჰქონდა ადგილი კერძოდ კონსტიტუციური საფრთხოების დეპარტამენტის პირველი მთავარი სამართლოს უფროსის გიორგი ყალოშვილის ჩვენებიდან ირკოა რომ მას დავალებული ჰქონდათ საბაჟოზე ეკონტროლებინათ ქართულ ჯგუფის მიერ შემოტანილი ყველა ტვირთის შესახებ ინფორმაცია ასევე ხდებოდა ამ ტვირთების განგებდაზიანება მთავარი პროკურორის განცხადებით დღეს აღნიშნული პირების მიმართ მოხდება ბრალის ოფიციალურად წაყენება და სასამართლოს მიმართავენ რომ შეეფარდოთ მათ აკვეთი ღონისძიება თუმცა პროკურორმა დაზიანა რომ შესაძლოა ნაწილმაც მოხდეს გირაო შეფარდების მოთხოვნა ნაწილზე კი პატიმრობის ნაწილპირთა მიმართ ხდება მოთხოვნა პატიმრობისა ხოლო ნაწილპირთა მიმართ ფიქრობთ რომ გირაო მოითხოვოთ ასე რომ აი ამას უახლოეს დროში განსაზღვრავთ და ეს თქვენთვის ცნობილი იქნება დღის განმავლობაში როდესაც ასეთი შუამდგომლობა წარედგინება სასამართლოს მთავარი პროკურორი არ გამორიცხავს რომ აღნიშნული ჩვენებებიდან გამომდინარე მომავალში მოხდეს უკვე სხვა მაღალი თანამდებობის პირების მიმართ საქმის აღძრა თუმცა დეტალებზე ვის მიმართ შესაძლოა აღძრა საქმე მომავალში ან რას ამბობენ 12 დაკავებული ჩვენებებში და ვის ადებენ ბრალს სხვადასხვა დანაშაულებში ამაზე პროკურორს დღეს არ უსაუბრია მთავარი პროკურატორიდან ლანა ბერიძე საუბრობდა